გამარჯობა მეგობრებო, ეს მორიგი ახალი ვიდეოა. როგორ ხარ? აუ, ამა, წე იყო ტვინი. მოკლედ დღეს მეგობრებო გვექნება ხო, დღეს გვექნება მიმი ოფსეტ, იგივე მობ კი არა, მოდი, ხო? ანუ მოდი ნიშნავს, რომ ანუ უყურებთ ქართულ მიმებს და დავარეაქტებთ. ხო, ეს არის პირველი ეპიზოდი, დიახ, იმედია მოგეწონებათ. კარგი, დავიწყეთ. ჩემი მეგობრების შამპუნი. Head and Shoulders, გასაგებია ამ დრო ჩემი. მელოდი ხარ, ბრატ? შემდეგი, მოიცა ვაპირი თუ სისხლი იკვებება, ანუ სისხლს კუკავს. ტალახი წაისვი. კი, მაგრამ იქი მოვუჭვენ მიშველი ის თუ გიშველა, გიშველა, თუ არა მიწას მიეჩვევი. მოიცა რაო? თუ არა მიწას მიეჩვევი. ამას შავი აღარ ქვია. დროზე მუხლებზე. დაჯდა, კაია, გურული ფსამს ქუჩაში სტოლბასთან და დაადგება მილიცია. ჰა, დაგიჭირო ახლა? არა, ძალიან მიჭირავს უკვე. დებილობა. დებილობა. მე გასასვლელი სუბსკრაიბერები, მე ანუ არ მიშვებენ რა. ახალი ბრაულერი. ეს რა არის? რას გავს ეს? ნახეთ, რას გავს? რა არის ეს? ეს მაგარია, ჩაგეთმა და მიმასქნა. ნეტა ვიზე ფიქრობს? ირაკლი როდისავა 3000-ზე? ვაიმე, ეს ირაკლია, ხო? მოიცა, მაგრამ რაღაც მეშლება, მე მგონი ირაკლი არ უთქვია. ვაიმე, ირაკლი წერია და მოიცა, ირაკლი, თქვენ მე მიცნობთ? კაი, შემდეგი. დედა, ნუ ჭამა ამდენ მანდ არის გაყვეთილდები. მე ვაგზებ ჭამას. ისევ მე. გასაგებია, ანუ გაყვეთილი. სამყარო, ბედნიერი 2021 წელი, 2021 წელი ადამიანები შესამჩნევად წელი იქნება. კორონა, დედა ტყუილებს ნუ აზიარებ. ბაზარი არა. სხვათა შორის მეგობრებო, 2021 წლის სანამ დაიწყებოდა 2020 წელი ყველასთვის ცუდი წელი იყო, ეს ყველა მიცით, მაგრამ 2021 წელს იყო კორონა? აა, მაშინ ხო დამთავრდა. მაგრამ ის ჩაეთვალა, მაგრად ეს წავიდა. კაი, შემდეგი. მე ვუხსნი დედაჩემს, რომ დღეში 400 ჯერ მოწყინების გამო ვჭამ და არა არ გავღორებულვარ. დედაჩემი ამ დროს. ნიჭიერში გამოდის კონკურსად, რომელსაც ბიძაშვილი დეიდა გარდაიცვალა. ამ დროს ჟიური. ჟიური მიხვდა, რომ ხანა აქვს. მომენტი, როცა მთელ ბავშვობა ელოდები, როდის გაგაღვიძებდა ღამე დედაშენი და გამომრთავდა ტაბულას გიკითხავდა, მაგრამ არ უგითხავს. ასე დამართია ეგ დღე მეგობრებო, ერთხელ მინდოდა რომ ღამე მოსულიყო ჩემთან და ღამე დამესწრო სიზმარი მოვიდა დედაჩემი. გამოყვა უკან ჩემი და რამდენია 6 გამბლავლებული 4-ზე და მე უპასუხე 15. და სწორიაო. ვერ გავიგე რა იყო. კაი, შემდეგი. მე და დედაჩემი ექსკურსიაზე. ასე ვართ მე და დედაჩემი, კი. არა, ბიჭები ბავშვობის ფოტოებში. ასე ვარ მეც. როცა დედაშენ გირტყამდე და უცებ მეზობელი შემოვიდა. აუ რა საყვარელი თუთიყურშები არიან. როცა დედა შემოვიდა, ნახეთ. მაგარი. ჩემი ტვინი მეცადინეობისას 736 რაღა რამდენი 716 იყო გამოცდაზე 2-ից დავუმატოთ 2 5-ია. ასე ვარ მე მეგობრებო, სახლში ხანდახან რაღაც ფოკუსინგობას ვაკეთებ და ცოტა გამოდის, მაგრამ სკოლაში მერე უცბად ყველაფერი მერე ვარ. სკოლის გაცემა 2019 წელში. სკოლის გაცემა 2020 წელში. ეგრე იყო, ბაზარი არა. იძინებ.. კი, ირაკლიმ ახალი ვიდეო დადო. თუ ასე ხართ, დამილაიქეთ ვიდეო. ხო, მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ლაიქი და დაკომენტარება და რა ქვია, გამოიწერეთ არხი, ხო, ქვევით აგერ და შემდეგ. ის ხო, რავი, კაია. ტოვ, როცა დაკარგე ერთი მეგობარი და ის ტიპი გეუბნება არა უშავს. ძალიან მეგობარია, ხო მეც შენ? რა მეგობარია? მოკლედ მეგობრებო, დღესთვის რო ეს იყო, კარგად იყავით, არ დაგავიწყდეთ გალაიქება, გამოწერა და თუ ეს გახდება ეს ვიდეო, გამომავალ მე შემდეგი.